მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენ მყოფებით ტაროს არხზე. მე მინდა დღეს თქვენ მოგაწოდოთ ინფორმაცია ტაროსგან, ლენორმანის ორაკულისაგან, ორი თვის პროგნოზი. ნახოთ აბა, როგორი იქნება ეს ინფორმაცია თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვერ შეგვირდებით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს იქნება საჯარო გაშლა ყველასთვის, ვინც მიყურებთ. უფრო ზუსტი ინფორმაციისთვის გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, რასაც ვიდეოს ბოლოს მოგახსენებთ. მოდით ვნახოთ აბა, რა მოიჩქარის თქვენკენ ამ ორი თვის განმავლობაში. განვიხილავთ როგორც განვიხილავთ როგორც თქვენს პირად საკითხებს, ასევე კარიერულ წარმატებას, ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. ნახოთ აბა, პირად საკითხებში რას უნდა ელოდოთ ამ ორი თვის განმავლობაში. ნახოთ. მოდით ექსპრეს პასუხი ამოვიღოთ ლენორმანიდან. რას უნდა ელოდოთ ორი თვის განმავლობაში პირად საკითხებში, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან მიმართებაში? უახლოვესი ორი თვე რას უნდა ელოდოთ ჩაფიქრებული პიროვნებისგან? აბა ვნახოთ რას უნდა ელოდოთ. მე გონი ხედავთ თქვენც, ხო? კარგით, აბა ვნახოთ როგორ ხედავს აბა ორაკული ამ ორ თვეს პირად საკითხებში, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით თქვენი ურთიერთობა, როგორ განვითარდება. აბა ვნახოთ. ადამიანი, რომელიც აქამდე ძალიან ერებს გიშლიდათ, რაღაც გაურკვევლობაში იყავით ამის გამო და შეიძლება ითქვას, აი ვერ გამოდიოდით აი ამ ფიქრებიდან, თუ რა უნდა ამ პიროვნებას თქვენგან, ბოლოს და ბოლოს ვერ გარკვეულხართ, ხო? აი ეს პიროვნება თქვენგან გადის, რაც არ უნდა მტკივნეული იყოს თქვენთვის. მაგრამ რა ხდება, ნახეთ, აი ამის მერე თქვენს პირად ცხოვრებაში მოდის ახალზე დიდი ბედნიერება, დამშვიდება. თქვენ მშვიდდებით აბსოლუტურად. და ესე იგი, რაც უფრო დიდი ის ქონდათ, რა ქვია, ამ პიროვნებასთან მიმართებაში, გაურკვევლობაში იყავით, ხო? გიყვარდათ, მის მიმართ გრძნობები ქონდათ, ხო? აი შეიძლება ითქვას, დაგხალათ ამ პიროვნებან და თქვენ უკვე იმსახურებთ, რომ თქვენს პირად ცხოვრებაში ქონდეთ ბედნიერება და ეს ბედნიერება მოდის კიდევაც. აი მოდის თქვენ ცხოვრებაში ბედნიერება, სამყაროდან თანადგომა, წარმატება და რა ვიცი, ძალიან კარგად გრძნობთ თავს. აბა ვნახოთ, განვაგრძოთ ახლა შემდეგ. აი ნახეთ როგორი სულიერი სიმშვიდე გეუფლებათ. თქვენ მთავარია გაუშვათ ეს პიროვნება, რომელიც აქამდე თქვენ განერვიულებდათ და გაურკვევლობაში გამყოფებდათ, არც იქით და არც აქეთ, რო თქვენ შეგიჭამათ დრო და ნერვები და თქვენს პირად ცხოვრებაში თქვენ გელოდებათ ჩემო კარგო მეგობარი, საუკეთესო მეგობარი და ამ მეგობართან ერთად აი ესეთი შვიდობიანი კარტი ბედნიერება, კმაყოფილება, რომ აი იტყვით პირდაპირ, რომ ღმერთო, სად ვიყავი აქამდე, სად იყო ამდე ხანს ეს ადამიანი, რომ არ ჩანდათ ჩემ ცხოვრებაში? გესმით, აი ამ სიტყვებს იტყვით. აი ესეთი ჩანს თქვენ ცხოვრებაში პირადი ცხოვრება, ორი თვის, უახლოვესი ორი თვის განმავლობაში. მოდით ვნახოთ აბა, ეხლა პერსპექტივა მაინტერესებს, თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა ამ პიროვნებასთან. ჯვრის წერა, დაოჯახება, ჩემო კარგო, დაოჯახება. და თქვენ წარმოიდგინეთ,
თქვენი დაფეხმძიმებაც კი გამოჩნდა, იმდენად აი შორს წავიდა ეს ინფორმაცია, იმდენად აეწყო ყველაფერი ერთმანეთს. ჯანმრთელი კარგი ურთიერთობა, ჰარმონიზირებული ურთიერთობა ჩანს. მთავარია თქვენ შეძლოთ აი ამ ძველი, აი ამ პიროვნების, რომელმაც შეგიჭამათ გული და ნერვები და ემოციები, ეს გაუშვათ. გესმით? ეს გაუშვით წარსულში. იმიტომ რომ არ გიღირთ ნამდვილად ამაზე ნერვიულობა და შემოუშვით თქვენ ცხოვრებაში ახალი პიროვნება, რომელიც მოიჩქარის თქვენკენ და რომელიც გამოჩნდება უახლოვესი ორი თვის მანძილზე. და ჩანს, აი ნახეთ, ჩანს თქვენი ბედნიერება, თქვენი კარგად ყოფნა და დიდი ალბათობით დაოჯახება. და ეს ადამიანი ძალიან კარგი პიროვნებაა, როგორც მეგობარი, როგორც სულიერად, ფიზიკურად, აი ყველანაირად, ყველანაირად დაგიდგებათ გვერდით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვიდეოს ბოლოს შემოგთავაზებთ იღბლიანი არგანების კომბინაციას თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით ამ ორი თვის განმავლობაში, რომ იმუშაოს აი ამ იღბლიანი არგანების კომბინაციამ, პროგრამამ, ჩაუშვათ ეს პროგრამა, რომ იმუშაოს თქვენს პირად საკითხებთან მიმართებაში ორი თვის განმავლობაში. ტაროს ეს შეუძლია. მოდით ახლა ვნახოთ ორი თვის განმავლობაში თქვენი კარიერული წარმატება, თქვენი ბიზნესი, თქვენი საქმიანობა. როგორ ხედავს ორაკულის ტარო თქვენს ბიზნესს, თქვენს წარმატებას, თქვენს კარიერას ორი თვის განმავლობაში? ორი თვის განმავლობაში როგორ ხედავს? აბა ნახეთ, შემოკარგო, რაღაცა ახალს იწყებთ თქვენ, ახალს. იმ ძველმა თქვენმა საქმიანობამ მაინც და მაინც დიდი მოგება ვერ მოგიტანათ. ვერ მოგიტანათ. ხელი შემშლელი პირობები იყო ისეთი, თუნდაც ეს კოვიდის პანდემია თუ რაც არის, ესეც მოქმედებს ყველ არამარტო თქვენს ბიზნესზე, არამედ ზოგადად გლობალურად მოქმედებს საქმიანობაზე, ადამიანების საქმიანობაზე. ხო, ეს რაღაცა საქმე, თქვენი ძველი საქმე, ან შეიძლება განახლდეს და განაახლოთ, ან ახალ საქმეს იწყებთ, რომელიც უფრო წარმატებული იქნება და უფრო მეტ მოგებას მოგიტანთ. აი ნახეთ, ამ ახალ საქმეში თქვენ გასაღებს იჭერთ ხელში. ეს იქნება წარმატების გასაღები. გესმით? წარმატები. აი მშვენივრად კარგად მოარგებთ გასაღებს, ამ მოირგებთ ამ საქმეს ძალიან კარგად და გონივრულად. და ეს საქმე იქნება უფრო თქვენი, ვიდრე აი ძველი საქმე, რაც ჰქონდათ აქამდე. ეს რაც შეეხება ბიზნესი, კარიერა. მოდით აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება ეს გადასარევად. აი ნახეთ, თქვენი საქმიანობის განვითარება როგორ ჩანს. აი თქვენი საქმიანობის განვითარება ორი თვის განმავლობაში, ორი თვის განმავლობაში გამოჩნდება უკვე ის ჩანასახი, ის ნიადაგი, ის საწყისი რაღაც ფესვები, რაც საფუძვლად დაედება აი ამ თქვენს საქმიანობას მომავალში და თქვენ იქნებით ძალიან კმაყოფილი. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს სამი არგანი? შეგიძლიათ დასკრინოთ, რომ ეს იქნება უკვე ის იღბლიანი სამი არგანი, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში პირად, ის ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. აბა მოდით ნახოთ ახლა, შევეხოთ ჯანმრთელობის სფეროს. მე მიყვარს ეს სხვადასხვა სფეროებზე საუბარი, ვინაიდან გვაინტერესებს, ხო, აი ძირითადად ახლა ადამიანს რაც აინტერესებს, ეს არის პირადი საკითხები, ფინანსების შემოსავალი, ჯანმრთელობა და ადამიანებთან ურთიერთობა, სხვა მეტი რა, ხო, ეს არის პრინციპში. ხო, ახლა ჯანმრთელობის სფეროს შევეხოთ ჩვენ, როგორი იქნება თქვენი ჯანმრთელობის საკითხები ორი თვის განმავლობაში, რა პასუხებს ელოდებით, რა შედეგებს ელოდებით. ვნახოთ აბა როგორ მიმდინარეობს თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი გამოჯანმრთელება, თუ ვთქვათ ხართ
რაღაცა პრობლემები თუ გაქვთ, აკომ ნახოთ როგორ როგორ წარიმართება ორი თვის განმავლობაში თქვენი ჯანმრთელობა. მინდა გითხრათ, რომ ზოგადად აი კარგი ხელი მაქვს, იცით? თუ კარგი ხელი მაქვს, აი მშვიდობიან იმებს ინფორმაციები მოდის ხოლმე. ღმერთ მაქნას, რომ სულ მშვიდობიანი ინფორმაციები ამოვიდეს. ეს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გადასარები. თქვენ თვითონ, თქვენი ორგანიზმი არის მაგარი იმუნიტეტით, დამცავი მექანიზმი. ზოგადად აი თქვენი ორგანიზმი არის ჯანმრთელი და თქვენ გადალახავთ აი ამ რაღაცა პრობლემას, გადალახავთ ძალიან მშვიდობიანად. აი ნახეთ, ძალიან მშვიდობიანად გადალახავთ და მინდა გაჩვენოთ ეს აი თქვენ ჩანხართ გამარჯვებული აი ამ ბრძოლაში, ავანტყოფობასთან ბრძოლაში და თქვენი ჯანმრთელობა ჩანს. გამოჯანმრთელება, ღმერთმა ჯანმრთელად გამყოფოთ. რამდენადაც ადამიანი ჯანმრთელად რომ არის, მას უხარია ცხოვრება, ის უფრო ნაყოფიერია ცხოვრებაში, უფრო კრეატიულია, ახალი იდეები მოსდის, ახალი მიზნები მოსდის და ახალ საქმეებს იწყებს, გესმის? აი თავი არის ჯანმრთელობა. ჯანმრთელობაზე დგას ჩვენი საქმიანობა, ჩვენი ურთიერთობა ადამიანებთან. როცა ჯანმრთელი ადამიანი ხო, მას სიცოცხლე უხარია და ამიტომ შეინარჩუნეთ ჯანმრთელობა, ეცადეთ, წაიკითხეთ, დაგუგლეთ, როგორ იყოთ ჯანმრთელები და როგორ შეინარჩუნოთ ჯანმრთელობა. და შემდეგ ვნახოთ ახლა მოსალოდნელი სიტუაციები ამ ორი თვის განმავლობაში. მოსალოდნელი სიტუაციები რა მოიჩქარეს თქვენკენ? ნახოთ აბა. რა მოიჩქარეს თქვენკენ ამ ორი თვის განმავლობაში? და როგორ უნდა დახვდეთ? გაფრთხილებული თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული და იქნებით გაფრთხილებული. რაღაც ინფორმაციის გაგება, ახალი ინფორმაციის გაგება ოჯახთან, დაოჯახებასთან, ან ზოგადად ოჯახთან დაკავშირებით კარგი ინფორმაცია. აბა ვნახოთ. დიახ, კარგი ინფორმაცია. აი ჩემო კარგო, ოჯახთან დაკავშირებით რაღაცა ბედნიერება, რაღაცა წინსვლა, რაღაცა წარმატება, აი ძალიან კარგი ინფორმაცია თავიდან ბოლომდე. ნუ რაღაცა სასწაული ინფორმაცია. აი მინდა გაჩვენოთ. ერთი წამი დავაპაუზებ და გაჩვენებთ. აი ნახეთ, აი ასე გამოიყურება ორი თვის პროგნოზი. ხედავთ როგორია? აი ამან არ შეგაშინოთ, ესეც საჭიროა, ეს როგორც გამოსაფხიზლებელი გაფრთხილება. მაგრამ ზოგადად არის გადასარევი პროგნოზი ბოლომდე. დიდი ბედნიერება ოჯახთან დაკავშირებით, ფუძესთან დაკავშირებით. ხედავთ ხო? სახლი. ხო, აი ესეთი იქნება ორი თვე თქვენთან მიმართებაში. პროგნოზი თქვენ მიიღეთ ინფორმაცია და ამ ინფორმაციით თქვენ ხართ უკვე განდიდრებული და შეიარაღებული, რომ როგორ მოიქცეთ, რას როგორ დაუხდეთ. ესეთი იყო ჩემოკარგებო დღევანდელი ლენორმანის გაშლა. მე კმაყოფილი ვარ, მშვიდობიანი ინფორმაცია იყო ნამდვილად, მშვიდობიანი ყველა ასპექტში, ყველა მიმართულებით. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ინფორმაციები, ასეთი პროგნოზები. ვერ გეტყვით, რომ ყველაზე რეზონირდეს, რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა, ჩემოკარგებო, ხო? ზოგადი გაშლა. და ნუ ვიღაცაზე რეზონირდება, ძალიან ბევრი მეუბნება, რომ საჯარო გაშლებში იმდენი რამე რეზონირდება, თითქმის ყოველთვის რეზონირდება. აი რაღაც აი კმაყოფილებას გამოთქვამენ, მე ძალიან მიხარია, რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტი კმაყოფილი ადამიანი მეყოლება, მით უკეთესია ჩემთვის, ჩემი არხისთვის და ტაროსთვისაც, რა თქმა უნდა.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელი იქნება როგორც ტაროსთვის, ისე თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. მათვის, ვისაც მოესურვება ტაროს გაშლა პერსონალურად WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში დამიმესიჯეთ და ვთქვათ დრო, საათი და პირადად თქვენთვის გავშალოთ ტარო, თქვენ დასვათ შეკითხვებს ტაროდან მიიღებთ ინფორმაციას ინდივიდუალურად თქვენთვის და აგრეთვე მიიღებთ იღბლიანი არკანების კომბინაციას პირადად თქვენთან მიმართებაში, რომ იმუშაოს. გესმით? რომ იმუშაოს ამ იღბლიანმა არკანებმა თქვენთან მიმართებაში. აი ესეთი იყო დღევანდელი ჩვენი შეხვედრა. მე კმაყოფილი ვარ, იმედია თქვენც. და გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას, წარმატებას და ბედნიერი ორი თვე ყოფილიყოს ეს მომდევნო ორი თვე. ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.